Matis, feci, nu sa qua magari temperatura io comunque a come pulia cenare miro con ta sa precisa ma sa le sa velocità bo ci va ci dan pace ci qua quando vis casa ci a qua che pensa di cenare vi sa sotto sa meo culture di dare fare a svelo debit cioè qua tris me ore na hierarchia sa cartello ci da ciò deva civi da do dio hairis masebi da itseva twimit magal tashi tobli da zegidan ukve 30-dan poetr dakreba svelo debit temperaturis rogut dasavleci isi atmosavleci es ci periodi ikneba 30-31 pirveli da ori ama asseve velo debit kuen kariz gazlierebas da 30 Mart ikrolebs ძალიან ძლიერი ქარი დროგამოშვებით იქნება ეს პერიოდულად ეს დაკნოლებები და რა თქმა უნდა თავისთავად ეს საშიშია ჯერ ნუ ქარი საშიშია ამ ყვავილობის ფაზაში მყოფ მცენარეებისთვის და 31 და პირველი 31 მარტის და 1 აპრილის ღამის საათებში ჩვენ ველოდებით უარყოფით ტემპერატურას როგორც მთაში და სადაც იქაც თითქმის ყველგან უკვე გაყოლებულია ეს მცენარეები ასევე დაბლობის და ბარის ზოგიერთ რაიონებში დასავლეთ საქართველოში სადღაც მინუს 1 გრადუსამდე ალბათ 1 აპრილის ღამის საათებში და აღმოსავლეთ საქართველოში შიდა ქარტში შეიძლება მინუს 2 მინუს 3 გრადუსით დაფიქსირდეს ანუ 31 მარტს ჯერ ნალექია მოსალოდნელი მაინც უფრო ისეთი დაბალი ტემპერატურა არ იქნება როგორც აი 1 აპრილის ღამის საათებში ასეთია პროგნოზი და ყოველთვის ეს მარტის ბოლო და აპრილის პირველი დეკადა დამახასიათებელია ეს პერიოდი აი ამ გაზაფხულის წაყინვები საგაზაფხულო წაყინვები ხშირად აღინიშნება თითქმის ყოველ წელიწადს საქართველოში მაგალითად შარშან მარტი ძალიან თოვლიანი პერიოდი იყო და შემდგომში უკვე საკმაოდ დაბალი ტემპერატურები დაფიქსირდა მაგალითად დედოფლისწყაროში მინუს 6 გრადუსამდე დაეცა შარშან ტემპერატურა. ქობულეთშიც მინუს 1 გრადუსი იყო, 2014 წელს მინუს 4 გრადუსი დაფიქსირდა. ანუ სხვადასხვა წლებში სხვადასხვა ტემპერატურის აი ეს უარყოფითი მნიშვნელობები ფიქსირდებოდა. ეს არ არის ისეთი მოვლენა, რომელიც ამ დაფიქსირებულმა ამ ძალიან იშვიათია. ეს პირიქით დამახასიათებელია ჩვენი რეგიონისთვის.